დაავადებები გავრცელებული დაავადებები ჩვენს რეგიონში ძირითადად არის მკარი პასტერელიოზი, რომელიც უფრო ემართება ახალგაზრდა პირუტყვს, ანუ მოზარდს, დაახლოებით 4 წლამდე მკარი მაგალითად, რომელიც მკურნალობას არ ემქვემდებარება, მხოლოდ ან მხოლოდ არის პრევენცია, ანუ ვაქცინაცია წელიწადში ერთხელ ან ორჯერ. გააჩნია, რომ პრეპარატს იყენებენ ვაქცინას. მარტო მკარის ვაქცინა, თქვათ, რომელიც 6 თვეში ერთხელ უნდა იცრას და არის ორი ვაქცინა, თქვათ, მკარი და პასტერელიოზი, რომელიც შედის, ის წელიწადში ერთხელ იცრება. სხვა დაავადებები ძირითადად ჩვენთან გავრცელებული დაავადება გაზაფხულზე იცის და შემოდგომით, ეს არის პიროპლაზმოზი, ტკიპურას რო უძახით, რომლის პრევენციაც, ასე რომ ვთქვათ, არის, მაგრამ მცირე ვადით. მაქსიმუმი ვადა შეიძლება 1 თვე იყოს, ანუ 1 გაკეთება 1 თვე ყოფნიდეს. Ну, პიროპლაზმოზი ვთქვით, რომ ტკიპურა, ანუ პრო გაზაფხულის პერიოდში როცა ტკიპა უფრო აქტიურია, ანუ პიროტყვს კბენს და შეიძლება გადაიტანოს დაავადება, ანუ შესაბამისად გარეგანი დამუშავებაც შეიძლება ამ შემთხვევაში გააჩნია მედიკამენტს, რომ ტკიპა არ ავიდეს პიროტყვზე, არ უკმინოს. ტკბენის შემთხვევაში და დაავადების შემთხვევაში პიროტყვს ტემპერატურა აქვს მაღალი, არ იწველება მაგალითად მეწველი ძროხა თუ არის, იკლებს წვლაში, არ ჭამს, უმადობა აქვს, მოთენთილია პირუტყვი. ასევე კუჭის მომნელ, ანუ საჭმლის მომნელებელი სისტემა ჩერდება, ასე ვთქვათ, კუჭი უჩერდება და სხვადასხვა პრობლემას იწვევს კიდე ეგ დაავადება. ანუ შესაბამისად დროული რეაგირებაა საჭირო, ანუ ფერმერი უნდა იყოს ყურადღებით, რახან რძე მოაკდა ეს, რა მიზეზით მოაკდა, უნდა იცოდეს ეგ. ან დაახლოებით მაინც მიხვდეს, პირველ რიგში ტემპერატურა უნდა გაუზომოს პირუტყვს, რათა იცოდეს მაღალი ხო არ არის, თუ მაღალია შესაბამისად რაღაცა ჭირს პირუტყვს, ან დაავადება, ან სხვა რაღაც პრობლემა აქვს, ხო? მკარის შემთხვევაში, პასტერელის შემთხვევაში, ნუ დაავადების შეხვედრიდან არის ინკუბაციური პერიოდი, შეიძლება 20-დან 40 დღემდეც გაგრძელდეს ინკუბაციური პერიოდი, მე რეჩინოს თავი. ანუ დაავადება თუ გამოჩნდება მკარის შემთხვევაში არის რომ უსირდება ერთი ფეხი, თქვათ, ან წინ, ან უკანა და შესაბამისად შეხვედრიდან, ანუ დაახლოებით გამოლენიდან 24 საათში კლავს. ასევეც არის პასტერელიოზის შემთხვევაში.